27 აგვისტოს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა უდელმოწამეებს ნაზარი ლეჟავას, ქუთათელ-გაენათელ მიტროპოლიტს, სიმონ ჭედლიძეს, გერმანე ჯაჯანიძეს და იეროთეოს ნიკოლაძეს, ხუცესებს, ასევე მთავარ დიაკონ ბესარიონ კუხიანიძეს და მათთან ყოველ ახალმოწამეს ტოტალიტარული რეჟიმის დროს ურწმუნოთაგან წამებულებს, წმინდა წინასწარმეტყველ მიქეას, წმინდა უდელმოწამე მარკელეს, აპამიელ ეპისკოპოსს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.